მაცხოვრის საფლავი მომლოცველებისთვის კვლავ ღიაა. Როგორც ცნობილია, მორწმუნეებს წმინდა ადგილთან მიახლებისას პირბადეები უნდა ეკეთოთ და სოციალური დისტანცია დაიცვან. Აღსანიშნავია, რომ ისრაელში საყოველთაო კარანტინის წესები შემსუბუქდა, რადგან ახალი კორონავირუსის შემთხვევები მნიშვნელოვნად არის შემცირებული. Როგორც ცნობილია, მაცხოვრის საფლავზე პირველი ლიტურგია 28 მარტს შესრულდა. Შეგახსენებთ, რომ გლობალური პანდემიის გამო მაცხოვრის საფლავი გასული წლის 10 ივლისიდან მომლოცველებისთვის დაკეტილი იყო. Პანდემიის პირობებში ტაძარი პირველად ქვეყნის ხელისუფლების გადაწყვეტილებით 25 მარტს დაიხურა. ეპიდვითარების გაუმჯობესების შედეგად 24 მაისს კი გაიხსნა. Თუმცა ზაფხულში მომატებული შემთხვევების გამო ივლისისთვიდან კვლავ დაიკეტა. Აღსანიშნავია, რომ ნების კვირის შაბათს, რომელიც გასულ წელს 18 აპრილს დაემთხვა, მაცხოვრის საფლავზე წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას მრევლი არ დასწრებია. სასულიერო პირთა რაოდენობა კი შეზღუდული იყო. აღსანიშნავია, რომ მაცხოვრის საფლავი, რომელსაც სხვაგვარად აღდგომის ტაძარსაც უწოდებენ, ვია დელაროსაც გზის ბოლო ლოკაციას წარმოადგენს. ეს არის გზა, რომელიც მაცხოვარმა ჩვენმა იესო ქრისტემ ჯვარზე გაკვრამდე გაიარა. ტაძარი მაცხოვრის ჯვარცმისა და აღდგომის ადგილებს აერთიანებს. მაცხოვრის საფლავი კი მთავარ საკურთხეველსაც წარმოადგენს. აღდგომის ტაძრის მშენებლობა იმპერატორ კონსტანტინე დიდის დედის, წმინდა ელენეს სახელთან არის დაკავშირებული. მას შემდეგ ეკლესია არაერთხელ გადაკეთდა. დღევანდელი ტაძრის ძირითადი ნაწილი მე-12-მე-13 საუკუნეებით თარიღდება. ტაძარს მთელი წლის განმავლობაში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მილიონობით მომლოცველი და ტურისტი სტუმრობს.